ახლა ჩამოძახილიც იყო და ალბათ იმიტომ რომ გავუსვამ ხას. აა თერალა არც გასაკვირი, არც მოგულოდნელი რომ ყველაფერს ვერ ვიგებდით, რასაც ამოდი და იერე განმარტებს საჭიროებს და არაერთ ერთი და იგივე საკითხი. და ეს სწორედ იმაშია საქმე, რომ როგორ დაიჭიროს სხვა რაღაცაში, რომ მე შენი მოქმედების გამართლება შეძლო. რომ რაღაცადმე არფეს არ მალავდე თქვენც რაც სათქმელი იყო, რადგან ჩემი თანაფერს ვამომდე, ჩემი თანაფერს ვაკეთებდი მეთქი, რასაც ვამომდე მანდე თქვა. და რაც უკან მიმქონდა ალბათ ნათქვამი, ხო? და გეუბნებოდით, რომ ჩემი პირადი ცდომილება არ მეთქი, ორი მხრივ ექვს მიათები. ახსნას გაძლევდა და ესეც იმიტომ, რომ ჯერ ერთი მეტშოვლებრივი ადამიანი ვარ, მოცხები რომ ერთი არა ვარ, ვიღაცას გიგდოდა, რომ ვიდან თორა თავის თავს წარმოადგენს. და მესამეც თვითონ მერცად ვინც ყავს ჩვენ ჩათვლილი და ქრისტეს მომეძახით, არა ეგ საგანგებოდ მოვიტანე კიდევ ეგ ჩემს ლაპარაკას ვარენდობით, მაგრამ აქ ხოწერია რაღაცას ხოლმე. აქ მარკოსთან გადაშლით და მოუსმინთ იცეს მეცამეტე თავის 32 მეტრში წერია. რატომღაც დღევანდელ სალაპარაკოდ მარკოზი გახდა საჭირო სახარებელი. და მარკოზი მეცამეტე 32-ში ხოლო იმ დღისა და იმ საათისა არავინ არაფერი იცის, არც ანგელოზებმა ცაში, არც ძემ, არამედ მხოლოდ მამა. და უკი ამე თუ ცხემზვარელებს რომელსაც მიერჩნევა ქრისტე ღმერთია, მამაშია და მამაშია, არც ძე მიცის რა ეგ წერია. მე რატომ უნდა ვიცოდე ის რაღაც ეს ცდომილება მაგისი და თუ ეს არ იქნებოდა იმანაც არ იცის თორმე, არა? Bu ne sahip ne bu? Ataj yırmak şahsın. Ya böyle peri mevsodi ne bu? Han erti, hani mevabı. Maşir atum gava getirdi yapsa. Ama gelindi. Kötü eski tuhar geçti. Ne mi çıktı? Tu mevsodi ne var? Şedegi. არა მისა თარშევაცდავით არა შევატ ხერდი ყველას ეს სტომილება ფაგის და ერთდროულად რაღაც მექანიზმზე გელაპარაკებით რომ არის მეთქი კიდე 57 საათი ესენ ჩემთვის აღარ აქვს მინდა 17 საათის მნიშვნელობას რატო და კიდევ მეთქი
რომ არსებობს 14 მეთოდი. რითაც მიხდებოდა ამ ცდომილების გასწორება 57 საათზე. ახსნილი ვარ, მაგრამ როცა არ მიდების გაგება, რა თქმა უნდა, გასწორებით. ვამიწოდეთ. რომ ეს 57 საათი დროში არ ჩერდება. რომელიღაც წერტილი და რომელიღაც წერტილამდე კი იქ არის 57 საათი, მაგრამ მეორე წერტილში როცა მიჩქე ის ხოლმე გადავიდა ის წერტილი. კიდე რომ ის ხოლმე გადავიდა, ის ხო გადავიდა. ეს 57 საათის პერიოდი უწყვეტი და თუ ასია, მაშინ მე რომ ვლაპარაკობ, იქ მართალი რა არის და ტყუილი რა არის, რომელსაც გასწორება უნდა. თუ ასე იქნებოდა, მაშინ ჩემს დათქმას, რომელიმე დათქმას, რაიმე დაგელებას უნდა ქონოდა. ესე იგი, ვერ გავიგეთ, ჩვენ რომ მე რასაც ვამბობდი, ნებისმიერ ძაღლს, 57 საათი უკვე გასული. რაც ვერაფრით ვერ დაალაგეთ თქვენს თავში. თითქოს ფერასაც ვლაპარობ, მისი შემდგომ უნდა გავიდეს 57 საათი, რომ მე გასწორდეს. გასწორებული. და ახლა არსებობს მიზეზი კაცო. ამ თვითონ ვინც ამას ამბობს, თავად 57 საათი ჭირდება. 14 მეთოდი რომ გაასწოროს ეს და მე პირდაპირ რატოვნებდო? აი, ზოგსაბობ მართალებს, ზოგსაბობ არმართალს. ამიტომ მე, როგორც ადამიანი, რაღაცაში ვეთანხმები და რაღაცაში არ ვეთანხმები. შვენიერი მომასალმე. თავის გასამართლებლად უკეთესი საშუალება არის. თუმცა ისე ვამბობ, ახსნები მაქვს მილიონი. ეს წაკითხები და ეს 57 საათი 14 მეთოდი უკვე განვლილი საათებია და განვლილი დრო. თქვენ არით. როგორ უნდა იცოდე, იმიტომ რომ დრო არ ჩერდება, უწყვეტია პრობლემები. და ეს 57 საათი 21 წლის განმავლობაში არ დალეულა. სულ 57 საათი. როდის? ნათქვამი შემდეგ არა რატომ ეს წინამდებარეობს? გასწორებ ხდება წინას. ახლა მაინც თუ ვინმე სამე ეჭვი ეპარებოდა, თუ უნდა გაი უნდა ეს მიზეზი ისე დაიტოს თავის დროს. მე აქ 10,000-მდე ვუკვე, ეს 10,000-მდე ადამიანია უშუალოდ პირობულად ჩამთამშოს. და ანც შემიძლია გავიხსენო, ყველთან თითოეულ ადამიანთან რამდენი არ მიგდანოთ. განსაკუთრებულ პირველ წლებში ნატოთა იყო საჩინად დიდი, იმიტომ რომ დილით ლოგინში მადგებოდა ისე ვიცექში და ამის პირველ ორ საათამდე საყდენ არ მიდიოდა ხოლმე. წვიმა იყო, თოვლი იყო, ტალახი იყო, აჩალათი იყო, ასპირა იყო. ამნაირი ხალხით, არა მარტო მაგნაირი, შემოდიოდა ბრანძავლა და მიდიოდა ამნაირი. და ზოგიერთ ძალით გასაყანიერო ხდებოდა ის. რომ მიკრძალავდნენ, რომ
მიკითხავს სამითხებს ვლაპარაკობ ვინახაში და იმენაერებს მე რო ქრისტე ვარ და მე რო მამა ღმერთი ვარ და ასე რომ არც ერთი თქვენთან შემთხვევით არ არის არ გამოს ზოგადად შემთხვევით არაფერი არ ხდება დედამიწაზე სამყაროში